გახდი შენი თავის საუკეთესო ვერსია. პოპულარული ლოზუნგი, თუმცა მასში დიდი ხაფანგი იმალება. მოტივაცია, რომელმაც სინამდვილეში ადამიანები შფოთვითა და მუდმივი უკმაყოფილებით აავსო. როცა წლებია გესმის, რომ არ ხარ საკმარისი და ვიღაც უნდა გახდე, შენი გონება არა პროგრესს, არამედ მხოლოდ ერთ იდეას აფიქსირებს: ის, ვინც ახლა ხარ, შეცდომაა. პარადოქსი. თვით უარყოფისგან შეუძლებელია შეიქმნას რამე ღირებული. ტვინი ასე არ მუშაობს. ის მხოლოდ აძლიერებს იმას, რასაც საკუთარ თავზე ფიქრობ. თუ შენი განვითარების საძირკველი საკუთარი ბუნების უარყოფაა და შინაგანი მე არასრულფასოვნების განცდაზე დგას, სხეული მუდმივ დაძაბულობაშია. კონტროლი აუტანელი ხდება, საკუთარ თავთან კავშირი კი წყდება. შენი მთავარი ამოცანა არასაუკეთესო ვერსიად ქცევა, არამედ საკუთარი ნამდვილი არსის გახსენება. შეწყვიტო საკუთარ თავზე, როგორც პროექტზე ფიქრი და დაინახო, შენ არ ხარ პროექტი, შენ ხარ თავად სიცოცხლე. აღმოაჩინო შენი უნიკალურობა ყოველგვარი ცვლილებების გარეშე და როცა საკუთარ არსს უბრუნდები, ცხოვრება ბრძოლიდან ტკბობად იქცევა. თუ მზად ხარ აღადგინო კავშირი საკუთარ თავთან და დაიწყო ნამდვილი ცხოვრება, ტრანსფორმაციული კონსულტაცია შენთვისაა. სივრცე, სადაც საკუთარი არსის გაცნობიერებით იცვლება შენი რეალობა.